არეტე. ეს რა ფურცლებზე რაც მიწერია ხოლმე ძირითადად ვერ ვარჩევ რა წერია და ჩემ წერს. ვეცდები რომ გავარჩიო ეხლა. ირაკლი ჯერ შენ წაიკითხე მეთქი და რომ გადამეორება არ მეცადა. ცოტას დაგამძიმეთ, მაგრამ ვთვლი რომ აი ამ გაცინათ და მე ვთვლი რომ რაღაც ხედავ აქ ახალგაზრდა გოგონებს ყველას ჯვარის წერია, მაგრამ შეიძლება როდესმე ცხოვრებაში გაუჭირდეთ ძალიან და ზოგიერთ მათგანს გონებაში სამწუხაროდ გაუველოს ესეთმა აზრმა, რასაც წარმოუდგენი საშინელებაა ჩემთვის, აბორტი ქვია, ხო და ვეცდები რომ რაღაცაზე დავაფიქრო. მანიფესტია ეს ვერლიბრი, რომელიც გადადის ალექსო ფორმაში თუ რაღაცას. მე აბორტს გადარჩენილი ბავშვი ვარ. ჯერ თავს იკლავდა დედა ჩემი, მერე მე მკლავდა, მაგრამ ვერც ერთი ვერ გაბედა. ღმერთმა ხელები ჩამოუშვა ციდან თოვლივით, ხრებზე დაადო. ახლა ხიდზე ვარ. დედა ჩემი ალბათ სახლშია და ეშინია რომ ერთხელაც ხიდს ვერ დავიტევ და გადავაგდებ. დაიხრჩობა ხიდი ჰაერში. უნდა გაგეშვი დედა ჩემო, უნდა გაგეშვი. სანამ სიცოცხლე მიელავდა მწვანე თვალებში მე აბორტს გადარჩენილი ბავშვი ვარ. ყველა დედისთვის რომ მიმემართა, ყველაფერი კარგად იქნება. ღმერთი დაიცავს შენ სიმშვიდეს და ატკიებულ გულს დაგიამებს. ღმერთი გაგითევს სასთუმალთან ღამეს, როდესაც მშობიარობის ტკივილები გაგაწამებენ. ღმერთი იქნება შენი შემწე, შენი ოჯახი, ყველამ რომ დაგტოვოს, ყველამ რომ გაქცეს და გაგყიდოს 30 ვერცხლად. ღმერთი შემოსავს შენს ნაშიერს 1000 ნიჭით. ველის შროშნები ხომ გინახავს როგორ მღერიან. მათი სიმღერა დაიფარავს შენს სილამაზეს. ყველას ყავს მამა, ძეც ყველას ყავს და სული წმინდა. არ გაიზრდება შენი შვილი მკვდარი ღიმილით. ღმერთი ასწავლის ცხენზე ჯირით, სიარულს, ანბანს, სკოლაშიც ღმერთი გააცილებს, სკოლის შემდეგაც ყველას ყავს მამა. არავინ არის ნაბიჭვარი გარდა იმისა, ვინც სიძულვილი დააწვიმა თავზე სიყვარულს და დრომოჭმული მშობლის ლანდი მიაცილა კათარზისამდე. მე აბორტს გადარჩენილი ბავშვი ვარ. ცა ჩაიღვარა დედაჩემის ჩამქრალ თვალებში და ვიშვი მზისგან, მზის შეწევნით. ახლა კი ვდგავარ სააქაო ქარის გულგაჟღენთილი და ფოთლებს ვითვლი მდინარეში, დახოცილ ფოთლებს. უნდა გაგეშვი დედაჩემო, უნდა გაგეშვი. მაინც სიკვდილი უწერია ყველა ქმნილებას ადამიანის დღიდან აქამომდე, სიკვდილი გმოსავს. უნდა გაგეშვი დედაჩემო, უნდა გაგეშვი, სანამ სიცოცხლე მიელავდა მწვანე თვალებში. ხშირად მესმოდა დედაჩემის მწარე გოდება. ღამის წყვდიადით იფარავდა ცრემლიან თვალებს. მთელმა ქვეყანამ გამიმეტა, არ შემიცოდა. გაუჩინარდა ღიმილივით, აღარ მყავს ქმარი, როგორ დაგიცვა სიკვდილისგან ჩემო სხეულო, თუ ჩემი გესმის გამაგონე შვილო ტიტინი, ჩამომეცალე თვალებიდან ღამე უწყეულო, მსურს საკუთარი ნაშიერი რომ დავიტირო. ყველა დავკარგე, ყველა მტოვებს, ყველა მშორდება, ნისლი მეხვევა ყელზე ყულფად, ტკივილი მაწვიმს. ხშირად მესმოდა დედაჩემის მწარე გოდება, ღამის წყვდიადით იმშრალებდა ცრემლიან ღაწვებს. მე აბორტს გადარჩენილი ბავშვი ვარ და ყველა მკვდარი შვილის ნაცვლად მიფეთქავს გული. გრძნობ ემბრიონის შიშს და სუნთქვას, გაფართოებულ თვალებს ხედავ, პატარა თითებს, როცა ექიმის სპირტით იწმენს ღმერთის მკვლელ ხელებს და ცრემ დამშრალი დედა ყლაპავს სისხლიან ბურთებს, ემბრიონები ლოცულობენ იესოს ხმაზე. შეუნდე მამა, არ იციან მათ ჩვენი შიში, გულები ქვებად გადაექცან, ლოდებად იქცნენ. ჩიჩქნიან თვალებს მაკრატლებით, ჩვენ ხელებს ვიშვეთ და გევედრებით. უტევე მათ, რასაც იქმენ, რამე თუ მათ არ დაიჯერეს ჩვენი სიცოცხლე და ვერ ხვდებიან, რომ მაშინ მოგკლეს, როცა პირველად გაიფიქრეს ჩვენი აბორტი, არაფრის გამო გაგვიმეტეს, სისხლში ჩაგვალდეს, დაობებული პურებივით მოგვაჭრეს მხრები და გადაგყარეს, ჩვენ მკვდრები ვიშვით, რადგან ვერაფრით დაამარცხეს სირცხვილის შიში დედა ჩვენებმა, ჩვენ ხელებს ვიშვეთ და გევედრებით. შეუნდე მამა, ასე სრულდება მათი ლოცვა, მწარე ღიმილით, ასე ლოცულობს ემბრიონი იესოს ხმაზე. მე აბორტს გადარჩენილი ბავშვი ვარ მსოფლიოსთვის რომ მიმემართა ყველა ემბრიონის სახელით. ჩვენ ვაპატიეთ დედებს, რომლებმაც დააყრუეს ჩვენი ტკივილი, ჯალათებს, შვილებს რომ ყვებავენ ჩვენი დახოცით ნაშოვნი ფულით მამას, რომელმაც მიგვატოვა, სოციუმს, რომელმაც განდევნა დედაჩვენები და აიძულა საკუთარი ნაშიერის საშოში ჩაკლა, ჩვენი დახოცვის მომხრეებს და წამქეზებლებს ჩვენ გაპატიეთ, სიყვარულმა დაიფაროს თქვენი გულები. მადლობა ზეცას, რომ მარიამი არ შეაკრთო დედობის ხვედრმა და იოსები არ აღმოჩნდა ურწმუნო ქმარი, თორემ ვინ იცის ვის აცვამდა ჯვარზე პილატე, ვინ იცის როდის მოგვკვდებოდა ჩვენი მესია დაბადებამდე. მე აბორტს გადარჩენილი ბავშვი ვარ და ყველა ემბრიონის სახელით ვამბობ. ჩვენი ჩასახვა აიცილეთ თავიდან, თორემ ჩვენი სიცოცხლის აცილება ბოროტებაა. ნუ დაიყრუებთ ჩვენს ტკივილებს, არამედ გწამდეთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ღმერთი დაიცავს თქვენს სიმშვიდეს და სიმარტოვეს. გვშვით.